რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების აღდგენის შემდეგ ცნობილი ხდება, რომ რუსეთის სანქცირებულ პორტში ბათუმიდან ტვირთები შედის. ამის შესახებ ცნობილი სომხური მედიიდან ხდება. სომხური გამოცემა არმენ პრესის ინფორმაციით ნოვოროსიისკი ბათუმი ნოვოროსიისკის საზღვაო გზით ტვირთის გადაზიდვა მიმდინარე წლის აპრილის თვიდან დაიწყო. სომხური მედიის ინფორმაციით ეს მარშრუტი ზემო ლარსის პუნქტის ალტერნატივად შეიძლება გამოდგეს, რადგან სომხეთიდან რუსეთში ლარსის გავლით ტვირთის ტრანსპორტირება ხშირად შეფერხებს ებთან არის დაკავშირებული. მათივე ინფორმაციით ამ მარშრუტის დახმარებით პროდუქტი დანიშნულების ადგილს 20-24 საათის განმავლობაში აღწევს. მედიის ინფორმაციით ტვირთის გადაზიდვა სომხეთის მთავრობის სუბსიდიით ხორციელდება. დღეს ჩვენს გემს 350 კონტეინერის გადაზიდვა შეუძლია. 18 აპრილს ჩვენ წარმატებით შევასრულეთ ჩვენი პირველი გადაზიდვა. გეგმავთ ერთ რეგულარულ ყოველკვირეულ რეის ნოვოროსიისკისა და ბათუმ შორის და უკან. პარალელურად მოთხოვნასთან ერთად თუ საჭირო იქნება ჩვენ შევძლებთ რომ გავზარდოთ გადაზიდვის რაოდენობა 2-დან 3-მდე. ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ რეგულარული სტაბილური ტრანსპორტირება შევასრულოთ კვირაში ერთხელ. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო სომხურ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება. მათი ინფორმაციით სომხეთის ცალკეული მედია საშუალებებით გავრცელებული ინფორმაცია ბათუმსა და რუსეთის ქალაქ ნოვოროსიისკს შორის მიმდინარე წლის აპრილიდან რეგულარული საზღვაო გადაზიდვების დაწყების შესახებ ინტერპრეტირებულია და სინამდვილეს არ შეესაბამება. სააგენტო აღნიშნავს, რომ აპრილის თვეში ორი კომერციული რეისი ნამდვილად შესრულდა ნოვოროსიისკი ბათუმის მიმართულებით, თუმცა ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ ეს არ არის რეგულარული რეისი. უწყების ცნობით აღნიშნული გემის მფლობელი კომპანია, რომელიც არ იძებნება სანქცირებულთა სიაში, კვლავ გეგმავს კომერციული რეისების შესრულებას, რაც შეეხება ტვირთს. ის სრულად ტრანზიტულია და განკუთვნილია სომხეთის რესპუბლიკისთვის. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ირწმუნება, რომ თუ კი გემი ან გემის მფლობელი არის სანქციების სიაში, მას არ ეძლევა საქართველოს ნავსადგურებში შემოსვლის და შესაბამისი პროცედურების განხორციელების უფლება.